like that is better or like that? Like this better. This one, yeah? Yeah. Okay, we land here, be ready. Okay. How to land here? Thank you.
შენს კიდე უკიდურეს სიმარცხენე რომ მიასწორე ადგილი არის ხო? არა, ხალხი რო არ ვერიდე თავზე არავის დავახდე ამ თა არ ჩამოვაგდო და მიხიო რაღაც. ხო, იქ დაჯდომა ყოველ ჯობია. რა სკაიფო ბრუა ჩხავლება რა ამათ. არ არ ჩხავლია. ამა? წუწუნებს. ოღონდ რა, ახლა ჩხავოდა ძმო. წიო და ესე. Thank you. Great night. Like it. Nice way. ამათი ახლა 400 ლარი. ბატონო.